მადლობთ. პატიცემულო კოლეგებო, კიდევ ერთხელ მინდა თქვენი ყურადღება შევაჩეროთ ჭიათურის მუნიციპალიტეტში შექმნილ უმძიმეს მდგომარეობაზე. მიუხედავად გარკვეული წარმატებებისა, ხელშესახები წინსვლა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი პრობლემების მოგვარების გზაზე არ ჩანს. მუნიციპალიტეტი ცხოვრობს გაურკვეველი მომავლით. პესიმიზმის საფუძველია საპატოზე შექმნილი განუკითხაობა, რის გამოც შეფეს ჯორჯიან მანგანეზე 4 თვე გაჩერებული იყო და არ არის გამორიცხული მომავალშიც დაითხოვონ მუშემოსასახურენი. ეს კი არასტაბილურობის და უცვლელობის განცდას იწვევს მოსახლეობაში. მუნიციპალიტეტი იმერეთის რეგიონში ლიდერია მოსახლეობის სიღარიბით, მიგრაციული პროცესებით. ბოლო 25 წლის განმავლობაში მოსახლეობა 53%-ით შემცირდა. ლიდერობს სოციალურ და უცვლელთა ოჯახების რაოდენობით. 2013-14 წლებში ქვეყნის მასშტაბით გარემოზე მიყენებული ზიანის 99% მოდის ჭიათურის მუნიციპალიტეტზე, ამ ზიანი თანხმობრივად 358 მილიონ ლარს შეადგენს. დღემდე ვერ მოხერხდა მუნიციპალური საავადმყოფოს შექმნა. რაიონში სტაციონარული და ამბულატორიული მოსახურების დეფიციტია, რის გამოც 14000 ადამიანს სამედიცინო სერვისების მისაღებად ქალაქ ზესტაფონში უწევს სიარული. პირველი რიგის გადაუჭრელ პრობლემად რჩება მუნიციპალიტეტის სასმელი წყლით უზრუნველყოფა. მოსახლეობის 50%-ზე მეტი დღემდე უხარისხო წყლით სარგებლობს. ქალაქის ზოგიერთ უბნებსა და სოფლების გარკვეულ ნაწილს წყალი დიდი შეფერხებით ან საერთოდ არ მიეწოდება. განსაკუთრებით მინდა გამომახვილო თქვენი ყურადღება რაიონის გაზიფიცირებაზე. მიუხედავად მრავალგზის დაპირებისა, დღემდე არაფერი გაკეთებულა ამ მხრივ. გაზიფიცირებულია სოფლის მოსახლეობის 0.3%, ქალაქიც არ არის სრულად მოცული. რამდენიმე დღის წინ სოკარ ჯორჯია გაზის იმერეთის ორგანიზაციის დირექტორის ინფორმაციით, 2015 წელს იმერეთის რეგიონში განხორციელდა 1300 კილომეტრი გასადენი მშენებლობა და 12700 აბონენტს მიეწოდა ბუნებრივი აირი, რაც მისასალმებელი და გასახარები ფაქტია. მაგრამ იგივე 2015 წელს ჭიათურის მუნიციპალიტეტში არც ერთი გძივი მეტრი, არათუ კილომეტრი გასადენი არ გაყვანილა, ხოლო 12700 აბონენტიდან 161 აბონენტია ჭიათურიდან. ამ დროს ქვეყნის გაზიფიცირების 20 მილიონიან პროექტშიც ვერ მოხვდით. სამწუხაროა, რომ ზემოთ აღნიშნული საკითხების წვავით გაჟღერება არ ხდება ადგილობრივი ხელისუფლების მიერ, მიუხედავად ჩემი მრავალგზის თხოვნისა. ძივი მდგომარეობისა და პრობლემების შესახებ ჩემს მიერ ინფორმირებული იყო ყოფილი პრემიერ-მინისტრები, საქართველოს პრეზიდენტი, მრავალგზის სამინისტროები და უწყებები, სამხარეო ადმინისტრაცია. დეტალური ინფორმაცია მიწოდებული მაქვს მოქმედ პრემიერისათვის. 2015 წლის 18 თებერვალს ამ ტრიბუნიდან ჩემი გამოსვლა ასე დავამთავრე: წირავთ ჭიათურის მუნიციპალიტეტზე იქ მცხოვრებ მოსახლეობას, მანგანუმის მოპოვებას? თუ არა დააგვიხსნას ვინმე, რა ხდება ჩვენ თავს? საწუხაროა, რომ ამ კითხვის დასმიდან ერთ წელზე მეტი გავიდა და კითხვას აქტუალობა არ დაუკარგავს. მიმართავ აღმასრულებელ ხელისუფლებას: თუ რაიმე დანაშაულისათვის ისჯება ჭიათურის მოსახლეობა, გაგვიმართეთ, აგვიხსენით, თუ არა და გაუგებარია შექმნილი ვითარება. მესმის, რომ ბიზნეს ჭირდება ხელშეწყობა, თავისუფლება, მაგრამ შენი მოსახლეობის სიცოცხლისა და ჯანმრთელობის ხარჯზე, ქვეყნის კონსტიტუციისა და კანონების ფეხბურთს გათვლით, ქვეყანა პროგრესის გზაზეა და ბილიკი მაინც დაგვიტოვეთ ამ პროგრესის ჩვენამდე მოსაღწევად. გავიმეორებ მრავალგზის თქმულს: ჭიათურის მუნიციპალიტეტში შექმნილი მდგომარეობის შესწავლა, შეფასება უნდა მოხდეს მთავრობის დონეზე უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოს აქტიური ჩართულობით. დაგვიანება, დაღუბვის ტოლფასი შეიძლება გახდეს. მადლობთ.